ძველი ამბავი გავიხსენეთ. მე და ნინომ დიახ. მე ვიყვეხდი რომ ნინოს არ ახსოვდა და მე გავახსენე. კი ნამდვილად მასე იყო. ნამდვილად ასე იყო. გიჟდები ნიბზიან ბადრიჯანზე, ამ ჩვენ კუხე პამიდორზე, რომელსაც ახლა კილებით ვინახავთ და ძალიან ბევრი გვაქვს და მთელი ზამთარი მე გვაქვს უამრავი. მე გავახსენე კუხე პამიდორის შეწვა. შეკმაზვა ბადრიჯნის სუნელი. ნახე რა ფერია, ოქროსფრად გამოიყურება შემწვარი. ჭივის მშვენივრად. და ძალიან გემრიელი გამოდის თხილიან სუნელს თუ წასწხებ. ძალიან გემრიელი და მიხარია რომ ეგ ამბავიც გავაცოცხლეთ ნინო. კი ბატონო, ზურიკო არანაკლებ გემრიელია სხვათა შორის. ჩვენი ბებიები ხარობენ ახლა. ნამდვილად. იმიტომ რომ ეს ჩემს სახლში ყოველთვის იყო შემოდგომაზე. აი ბოსტანს რომ მოაგროვებდნენ, მოიტანდნენ, სასწაული გამოდის ხარისგულა პამიდორისგან, იმიტომ რომ არის მკვრივი, შეკრული, თესლიათ ნაკლები, კანით ხელი. ლამაზიცა და ძალიან გემრიელია. აი მეტი რო არ შეიძლება ისეთი გემრიელია. ყვახე პამიდორის შემწვარი, ოღონდ ყველა არ იწובה თლა თესლიანი და წყალი თუა წყალი უდგება არ ვარ. ხო, ნამდვილად, ამიტომ უნდა გავაჩეროთ ცოტა ხანი. ჩემო. თუ არ გაქვთ ხარისგულა პამიდორი, მაშინ უნდა გაწურო, მარილში გააჩერო ცოტა ხანი, გაწურო და ისე წაცხო ეს თხილიანი სუნელი არის, არ ვიცი, პირდაპირ მისწრება. წლევანდელი გურიის თხილი უკეთესია ვინემ შარშანდელი. ნიგოზი გვაქვს ძალიან კარგი. კი, მაგრამ ზურიკო ეს ხო თხილით კეთდება, რომ ფერი შეინარჩუნოს ოქროს. ყვითელი რომ იყოს. ნიგოზი ამუქებს ძალიან და ამიტომ არ გამოდის ისეთი, როგორიც თხილით. სხვანაირია სულ. რომ იცოდეს დღეს მის ყვავილებზე რა ვიდეო ჩავწერე? მართლა? პამიდორს კი არა ცოცხალს არ დამტიებს. რა ქნა ზურიკო თუ არ მოგილა. კარგად იყავით დროებით. ზურიკო მოკლა.